რა თქმა უნდა მინდა მე რა თქმა უნდა ვილაპარაკო ჩემს საუკეთესო მეგობრებზე, ვინ არის ჩემი საუკეთესო მეგობრები და ვინ არის ჩემი საუკეთესო ბიძაშვილი. ესე იგი არ ვიცი როგორია ეხა ერთმანეთში. ჩემი საუკეთესო მეგობარი იყო, ესე იგი დათო ტოროჯაძე, რომელიც ბოდიში, მაგრამ ესე იგი შეიჯვა, იმიტომ რომ ის აღმოჩნდა ნამდვილი სულელი ადამიანი, სულელი და ესე იგი ვიღაცა ქალების ჩხუბის გამო ჩვენ დავედურეთ ერთმანეთს. დაწერეთ კომენტარებში, ესე იგი დათო სწორად მოიქცა თუ არა. ხო. თუ ასე უნდა მოქცეულიყო თუ არა, ეს დაწერეთ კომენტარებში. ხო, და ესე იგი ქალების ჩხუბის გამო დავედურეთ ერთმანეთს. მაგრამ ესე იგი ლაჩრობა, ეს ჩვეულებრივი ლაჩრობაა, მეგობრებო ეს დაწერეთ კომენტარებში, ლაჩრობაა ეს თუ არა. ხო და ესე იგი მე რო შევდიოდი მაღაზიაში, თვითონ რო შემოვიდა, გამარჯობაც არ მითხრა ადამიანურად, კაროჩე, ადამიანურად გამარჯობაც არ მითხრა. შეიძლება ეხლა ამ ვიდეოსაც რო ვწერ, შეიძლება ახლა ნახოს ეს ვიდეო და დაარეკიოს ვინმეს, ან ბებიამისს და ან ვიღაცას, რომ აღებიეო ეს ვიდეო ახლა უთხრას, ხო, მაგრამ მე როგორც დავით ნიკოლეიშვილი, ესე იგი მე ვამბობ სიმართლეს, ხო და სიმართლეს და თუ ადამიანობა შერჩა მის დედას და დაუშვათ იმას ჩხუბის გამო, წესდარიგით უნდა მოვიდეს და ამ ოჯახს უნდა შეურიგდეს. ხელი ჩამოართვას დედაჩემს, შერიგდნენ, გადაეხვიონ ერთმანეთს და რა თქმა უნდა, კარგად დასრულდეს ეს ამბავი. და ასე თუ მოიქცევა, უფრო მეტ მეგობარ შეიძენს, ვიდრე ეხლა. მისნაირი მეგობარი და ახლობელი არ ეყოლება, დედაჩემსნაირი მეგობარი და ახლობელი მას არ ეყოლება არაცოლის. როგორც დედაჩემი ექცეოდა მას, კარგად ძილობიანად ყელში ამოვიდა და ვსიო რა, ბახ და ასე დაედურა ერთმანეთს. ამიტომ მან უნდა მოიქცეს, მოვიდეს აქ და დედაჩემს უნდა გადაეხვიოს და პატია თხოვოს მისი შეშფოთვების გამო. რომელი შეშფოთვების გამო ამ ყველაფერს მე შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებ, თუ ჩავეტიე ვიდეოში, რა თქმა უნდა, მეგობრებო და ჯერ გაინტერესებთ თქვენ რა რის შეშფოთვების გამო დაშორდნენ ერთმანეთს, დაწერეთ კომენტარებში თუ გაინტერესებთ. და მე ამ კომენტარებს ვნახავ და მე ავტვითავ ვიდეოსაც თუ ვინმეს აინტერესებს ეს. კაროჩე, ესე იგი ამის გამო, ესე იგი ერთი შეშფოთვების გამო, ესე იგი დედაჩემს ამანაირ კარგად ექცეოდა, კაროჩე ადამიანს, წესდარიგით უნდა შეურიგდეს ახლა. მოვიდეს, ხელი გადახვიოს, ჩაურიგდნენ რა, შერიგდნენ. გადაეხვიონ და ჩვენ შევრიგდებით და ერთმანეთს გამოვაგდეთ ჩვენ მტერ.